მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ასეთ თემაზე ვცდილობთ, მაგრამ ამაოდ. როგორ ხედავს ამ სიტუაციას ოშო ძენ ტარო? როცა რაღაცას ვცდილობთ, მაგრამ შედეგი ნული. შედეგს ვერ ხედავთ. ნახოთ, რაშია საქმე, რა გეღობებად, რა ეღობებად თქვენ წარმატების შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. რატომ ხდება ასე, რომ რასაც ვცდილობთ, სულ ტყუილად, შედეგი ნული, ხო? აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო. რა ეტაპზე ხართ ცხოვრების, რა ეტაპზე, რა განცდებია, რა პერიოდს გადიხართ? ნახოთ, აბა შევხედოთ. რა პერიოდს გადიხართ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ ხომ დაინტერესდით ამ სათაურით? ვცდილობთ, მაგრამ ამაოდ, ხო? დაინტერესდით, შემოხვედით ამ ვიდეოზე და მოусმინეთ ბოლომდე. შეიძლება ისეთი რჩევა წამოვიდეს თქვენთვის ტაროდან, რომ აი ძალიან გამოგადგეთ, დადგეთ სწორ გზაზე და ეს ყველაფერი რიტუალ წარმატებისკენ დაიძრას, ეს თქვენი მცდელობები. ნახოთ აბა, რასაც ამდენხანს ამაოდ ვცდილობდით. ნახოთ, ვცდილობთ, მაგრამ ამაოდ. როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? რაღაცა წარმატება გადაგივლიათ თქვენ წარსულში, ახლო წარსულში, მაგრამ ვერ გამოიყენეთ თქვენ ეს შანსი. პირიქით, დაგამარცხათ ამ წარმატებამ, ვერ გაუძელით იმ, როგორ გითხრათ, იმ ენერგეტიკულ ბედნიერ მოსხვავებას, ამ ენერგეტიკულ ტალღას ვერ გაუძელით, ამ გამოცდას. ტყუილად კი არ გეუბნებით ხოლმე, რომ სამყარო წარმატებას, სიმდიდრეს გვიგზავნის როგორც გამოსაცდელად. ვინ გამოცდის, ვინ გაუძლებს ამ ცდუნებას? ძალიან ძნელია სხვათა შორის ადამიანმა, რომ გაუძლოს აი ამ ასეთ სიკეთეს, ასეთ მატერიალურ სიკეთეს. იშვიათი შემთხვევაა, რომ ადამიანი არ გაფუჭდეს. გესმით? შეიძლება პატივმოყვარეობაში, შეიძლება, როგორ გითხრათ, გახდეს ძალიან გაუმაძღარი, კიდე მეტი და მეტი უნდოდეს, უპატივცემულო, მადლიერების გრძნობა რომ არ გააჩნდეს. აი მაგალითად წარმატება მოვიდა ადამიანთან და ის ფიქრობს, რომ მე ვიმსახურებდი და მოვიდა. ერთი პირჯვარს არ გადაიწერს, მადლობას არ ეტყვის სამყაროს და ასე და ასე შემდეგ. ასეთ ნიუანსებზია შემდგარი ჩვენი ურთიერთობა და სამყაროს და ჩვენი ურთიერთობა. სამყარო ყველაფერს ხედავს, ჩვენს უმადურობასაც და ჩვენს მადლიერებასაც. და ის ისეთნაირად გვექცევა, როგორც ჩვენ ვექცევით მას. სარკისებურად, სარკისებური პრინციპით. მოკლედ, აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, როცა თქვენ წარმატება ჰქონდათ, მაგრამ ვერ გამოიყენეთ ეს შანსი. პირიქით, დაგცათ აი ამ წარმატებამ, მიიღეთ კრახი. ნახოთ ეხლა როგორ ხედავთ ეხლა. აი ეხლა ხედავთ ასეთნაირად. დანაშაულის შეგრძნება. რაღაცას განიცდით, რაღაცას ხვდებით თქვენს დანაშაულს, რომ ეს ასე არ უნდა გაგეკეთებინათ, ეს ასე არ უნდა გეთქვათ, ეს ნაბიჯი არ უნდა გადაგეთქათ. მაგრამ თავში ხელების წაშენის დრო ეხლა არა გაქვთ თქვენ. მომავალი უფრო ნათელი ჩანს. აიხედეთ მაღლა, ნახეთ როგორ ყვავილებია, როგორ ლამაზი, აქ კიდე როგორი რაღაც ისეთი ნოსტალგიური და მძიმე სიტუაცია, ხო? აი აქ ზევით კი არის იმედიანი ცა. მოდით ნახოთ, შევხედოთ, რამდენად იმედიანია თქვენი მომავალი და რა იქნება ეს თქვენი მომავალი. რა იქნება ეს თქვენი მომავალი? ეხლა ნახეთ, თქვენ გექნებათ შანსი ისევ რაღაცა ახალის დაწყების.
თქვენ თუ წარსულ შეცდომებზე ჯგუა არ ისწავლეთ, მაშინ ისევ შეცდომას დაუშვებთ და ისევ სულელურ ნაბიჯს გადადგამთ და ისევ ვერ გამოიყენებთ შანსს, გესმით? ვნახოთ აბა, როგორ ნაბიჯებს გადადგამთ თქვენ და რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები. მოკლედ, თქვენ არ ახართ მზად ამ ეტაპზე წარმატების ღირსეულად მისაღებად, გესმით? არ ხართ მზად. ისეთი ცხოვრების ისეთ ეტაპს გადიხართ. Შანსი მოგეცათ, ის ვერ გამოიყენეთ, ეხლა გაქვთ აი ესეთი ჩავარდნის პერიოდი. რა ვუყოთ ეხლა ჩვენ ამას? რა ვუყოთ ჩვენ ამას? ნახოთ აბა, რჩევები დაროსგან თქვენთვის. რჩევები თქვენთვის დაროსგან, როგორ უნდა მოიქცეთ? ვცდილობთ, მაგრამ ამაოდ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ სიტუაციას. სიხარბე გამოგიჩენიათ, მატერიალური გაუმაძგრობა, ასე ვთქვათ. და ავნახოთ, და დიდი სიხარული. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით. სამყარო გაწონასწორებულობის პრინციპით მუშაობს. დაუწერელი კანონი. ზომიერება, ზომი არც იქით, არც აქეთ. ოქროს შუალედი უნდა დაიკავოთ. თქვენ შეგიძლიათ ოქროს შუალედის დაჭერა, დაკავება შეგიძლიათ, აბა თქვენ თავს კითხეთ თუ შეგიძლიათ. მაშინ თქვენ თუ შეგიძლიათ, მაშინ ესენი არ დაგემართებოდათ, რაც გადაგხდათ თავს. ამიტომ ეხლა მაინც ისწავლეთ, ხო? ეხლა მაინც ისწავლეთ, რომ რაც არ უნდა დიდი ბედნიერება და წარმატება მოვარდეს თქვენთან, ოქროს შუალედი დაიჭირეთ, არც ძალიან ვაუ დაიძახოთ და არც ძალიან გაიგიჟოთ თავი რა, აი ესე. ამ რჩევების გათვალისწინებით თქვენ უფრო ჰარმონიული გახდებით, ჰარმონიული სამყაროსთან, აი სამყაროსთან ჰარმონიული გახდებით. უბრალოდ მთავარია, რომ გაითვალისწინოთ ეს რჩევა და ვნახოთ, რა გელოდებათ მომავლიდან. ყველაფერი ცუდი, ყველაფერი აი ეს ველი მოგონება, ეს მარცხი და ეს ყველაფერი უნდა გაუშვათ წარსულში, აი უნდა გაუშვათ წარსულში. აღარ გინდათ უკვე ამაზე ფიქრი და ვაი ვიში, რაც მოხდა მოხდა. იქიდან გამოიტანეთ სათქვენოდ სარგებელი, მოახდინეთ გადაფასება, ეს არ უნდა მომხდარიყო, აი ეს უნდა მომხდარიყო. უთხარით თქვენ თავს და გაუშვით დანარჩენი წარსულში. აი ნახეთ, სამყაროს თანადგომა. კიდევ გეძლევათ შანსი. რაღაცა პერიოდი იქნებით კიდევ აი ესე. მაგრამ ნელ-ნელა გამოყვალთ თქვენ ამ პერიოდიდან, აი ამ ენერგოინფორმაციული ველიდან, ეგრეთ წოდებული პალასა რო ეძახიან, ამ ველს გადალახავთ რამენაირად, გადაივლის, დრო ყველაფრის მკურნალია და მთავარია, რომ თქვენ წარსული უბრალოდ გაუშვათ და მეტი პოზიტივით განეწყვეთ, ხო, მომავლის მიმართ. პოზიტივი, რომელიც აქაც ჩანს, ითხოვს სამყარო თქვენგან მეტ პოზიტივს, ითხოვს და მეტ გონიერებას. ნახოთ აბა, თქვენი ნაბიჯები მომავალში. თქვენი მომავალსა. თქვენ იცით რა არის, ის შეცდომა არ დაგემართებოდათ აი წარსულში. თქვენ რომ ყოფილიყავით ეშმაკი ადამიანი. თქვენ ჩანხართ ადიოსანი, მორალური, შვიდი და მოხდა ასე ჩემო კარგო. აი ნახეთ, მომენტიდან მომენტამდე თქვენ შეგხვდებათ კიდევ გზაზე, ბედის გზაზე მოდის კიდევ წარმატება და აქ უფრო ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს გზა, ძალიან ფრთხილად, თორემ კიდევ იქნება ჩავარდნის ვარიანტები. და ნახოთ, როგორ გაივლით ამ გზას. თქვენ გამოგადგებათ გამოცდილება, რომელიც უკვე მიღებული გაქვთ და ნაყოფსაც დაინახავთ. თქვენი მიზანდასახულობა კიდევ უფრო გაიზრდება და აქ უკვე ისევ რისკის ქვეშ აყენებთ თქვენს წარმატებას. ისევ ენერგიაზე მოდიხართ, მიზან დასახულობა იზრდება, მიზან სწრაფვა და აქ ჩანს ცეცხლის რაინდი, რომელიც არავის არ უგდებს ყურს.
არავის. Გინდა და მიდიხარ ეგრევე. Რას მოგიტანთ ეს? Ძალიან გადაჭარბებული. წინ სწრაფვა, რას მოგიტანთ? Მოვით ეს აქ დავდოთ. Მინდა ფრთხილად გაი ფრთხილად უნდა იყოთ აქ, იმიტომ რომ აქ ჩანს მამაკაცის სახით პიროვნება. მამაკაცის სახით პიროვნება, რომელიც ერთგვარ პოლიტიკას გაატარებს თქვენს მიმართ. ის ეცდება რაღაცნაირად თქვენს გადაბირებას, თქვენს გვერდით დადგომას, რაღაცა ინტერესების გამო, რაღაცა ჩანაფიქრების გამო. და ეს დროულად უნდა მიუხვდეთ. დროულად, აბა რას მოგიტანთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა? აი რას მოგიტანთ? ისევ და ისევ მახე დაგებული გზაზე, ისევ და ისევ დაბრკოლება. ამ დაბრკოლებას თუ არ გადასდი და თუ არ გადაახტით ამ დაბრკოლებას, შეიძლება ამ ადამიანმა შეძლოს თავისი პოლიტიკის გატარება თქვენზე და მოახერხოს ისი შემოხვევა თქვენზე და აი ამ თავის ინტერესების მიხედვით გამოყენება თქვენი. აქ ჩანს რაღაც ისეთი დაბნეულობა. თქვენი დაბნეულობა ჩანს, როცა თქვენი გონება არ კარნახობთ, იცით? თითქოს არ გინდათ რომ დაინახოთ. ანუ რისით გმამინდა? პიროვნება როგორც ასეთი თქვენ არ იცვლებით. მიუხედავად იმ მარცხისა, თქვენ არ იცვლებით. მიზანდასახულობა რაღაც სასწაული, იმიტომ რომ შანსი გამოგიჩნდებათ ისევ კარგი და ვინაიდან შანსი გამოგიჩნდებათ უკვე ისევ გიჩნდებათ რაღაცა ცოღლოტობის, ასე ვთქვათ, რაღაცა ელემენტები და სურვილები. აქ ჩანს თქვენი სურვილი. რაღაც დროებითი ბედნიერება და დროებითი ჰარმონია ჩანს თქვენი, აი ამ ფონზე ჩანს თქვენი ჰარმონია და თქვენი ბედნიერება. როცა თქვენი გონება მაინცდამაინც ჭკვიანურ აზრებს ვერ კარნახობთ. ნახოთ აბა შემდეგ თქვენი გზები. ნახოთ თქვენი ფარველი ანგელოზი, როცა გეუბნებათ მომყევი მე. გაუგონეთ, რაღაცა მინიშნებებს მიაქციეთ ყურადღება, რაღაც თითქოს გულის თქმას მიაქციეთ ყურადღება, რაღაცას ინტუიციას მიაქციეთ ყურადღება, ან თუნდაც ახლობელ ადამიანებს დაუგდეთ ყური, ხო შეიძლება? რაღაცა გაჩერებთ, რაღაცა გეღობებათ. არა, მიდიხართ წინ. Ну, არ ვიცი. ეტყობა კიდევ რაღაცა უნდა ისწავლოთ თქვენ. კიდევ რაღაცა. რაღაცა განსასწრების საფუძველზე თქვენ უნდა გაიზარდოთ სულიერად. ეს თქვენ გჭირდებათ. Ну, შეგეშინდებათ. ეს თქვენ უბრალოდ გჭირდებათ სულიერი განვითარებისთვის. ვნახოთ აბა პერსპექტივა, სულიერად განვითარების პერსპექტივა. Ну, თქვენი სილაღე ჩანს აქ სასწაული, მადლი გადმოდის ღვთისა. ეს არის ცეცხლის პაჟი, ცეცხლოვანი პაჟი. Ну, უზარმაზარი სიხარული, უზარმაზარი მადლი. კი ბატონო, არის შანსები, დიდი სიხარულის, დიდი ბედნიერების. წალქვეშა დინებები მინდა ვნახო ახლა. წალქვეშა დინებები. ახლა არიფიქროთ, რომ მე მიზანმიმართულად ვეძებდი აი ამ დაბრკოლებებს, წალქვეშა დინებებს და რაღაცებს. უბრალოდ როცა ამოდის ასეთი კარგი არკანები, მე ვთვლი, რომ სამყაროდან მოდის ხოლმე ესეთი რაღაცა გამოსაცდელი, რაღაც გაკვეთილები, გამოცდები, ასე ვთქვა, და ჩვენის გამოცდა უნდა ჩავაბაროთ. ხო? უნდა ჩავაბაროთ ისე, რომ ჩვენ არ დაუმარცხდეთ და პირიქით გავიმარჯვოთ აი ამ გამოცდებზე. და ეს ემსახურება, რა თქმა უნდა, ჩვენ სულიერ და მენტალურ განვითარებას. ნახოთ ახლა შემდეგ რა ხდება, ნახოთ შემდეგ რა ხდება. ხანდახან დროდადრო წარსულით შეგახსენებთ ხოლმე თავს. ეს ცუდი კი არ არის, ეს კარგიც არის, რომ წარსულის გამოცდილებები თავს გახსენებენ, რომ ფრთხილად იყავი, ჭკვიანად იყავი, თორემ წარსულში შენ უკვე
გამოგიცდია ანალოგიური და შეიძლება იგივე დაგემართოს. აი რაღაც აი ესეთი მოგონებები ხანდახან გაქვთ ხოლმე წარსულის შემოტევები. Და ნახოთ აბა შემდეგ. თანდათანობით ჩანს თქვენი ჰარმონიული დადგომა სამყაროსთან, იცით? თანდათან თითქოს უკვე იწყებთ რაღაც ყურის დაგდებას, რაღაც მინიშნებებზე ლოცვებს იწყებთ, რაღაცა თითქოს მადლიერებასაც გამოხატავთ უკვე სამყაროს მიმართ. არ ვიცი ახლა აი ამ საუბრის მერე მოხდება ეს თუ ამ განსაცდელები, ეს განსაცდელები მიგიყვანთ იმ ზომამდე, რომ თქვენ უბრალოდ ესე მოიქცეთ, ეს უკვე აღარ ვიცი. მაგრამ ფაქტია, რომ უფრო დაახლოვებული ჩანხართ თქვენ სამყაროსთან, ვიდრე ადრე იყავით. ღებულობთ, ისრუტავთ უკვე სამყაროდან მადლს, როგორც ხრუბელი ისე. და სხვათა შორის ბევრ ამეს განიცდით გივნეულად, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ კი, როგორ არა, განიცადეთ და გაიაზრეთ კიდევაც და გადააფასეთ კიდევაც. მაგრამ მოდით ასე გავაკეთოთ, ყველაზე კარგი ვარიანტი ეს არის, რომ აპატიოთ თქვენს თავს და გაუშვათ წარსულში. დაიწყეთ თქვენი ცხოვრება სუფთა ფურცლიდან. ეს ყველაზე კარგი ვარიანტია, ვიდრე ივიშვიშოთ და ცრემლები ღვაროთ. იმიტომ რომ სისტემატიურ ვიშვიშს, დეპრესიას, სტრესულ მდგომარეობას, ფიქრებს კარგი არაფერი არ მოყვება. პირიქით, აფკოლებს პოზიტივის შემოსვლას ჩვენ ცხოვრებაში, ხომ გესმით? აფკოლებს. ამიტომ აი პერიოდული რაღაცა ცრემლები გაქვთ თქვენ, დახასიათებთ. და მოდით ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ, მოკლედ შევეკითხოთ, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა და ფორმატის სხვა უფრო გრძელი საუბრის საშუალებას არ მაძლევს, თქვენს მომავალს როგორ ხედავს? აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ტაროს რჩევის გათვალისწინებით, თქვენი წარსულის შეცდომების გათვალისწინებით, აი ყველაფერ ამის გათვალისწინებით, როგორ ხედავს ოშო ცენტარო თქვენს მომავალს? თქვენს მომავალს თქვენ თითქოს რაღაცნაირად დაკომპლექსებული ხართ, რომ აი რაღაცა ზედმეტი თავისუფლების უფლებას აღარ აძლევთ საკუთარ თავს, გესმით? ხედავთ სხვები როგორ არიან ლაღად, მაგრამ თქვენ არა, თქვენ თითქოს მძიმეთ ხართ, მძიმეთ. თითქოს რაღაცნაირად თავს, საკუთარ თავს ეუბნებით, რომ არ იმსახურებთ ამას. არა, ჩემო კარგო, არ ხართ მართალი. თქვენ იმსახურებთ ძალიან კარგად, უბრალოდ გონივრულად გამოიყენეთ ის შეცდომები, ის გამოცდილებები, ის მწარე გაკვეთილები, რომელიც თქვენ გაიარეთ. აი ნახეთ, ახალი ხედვა გეძლევათ თქვენ. თქვენ უკვე ახლებურად დაინახავთ ყველაფერს, ბედნიერებაც ახლოს არის. ნახეთ, აი ეს თქვენ ხართ, მე მგონი ხედავთ, დავლა ხო, დაცემული ადამიანი, რომელიც სკერს ქვემოთ არის, მაგრამ თქვენ შეძლებთ ადგომა და შეძლებთ ადგომას და თქვენს თვალწინ თქვენ დაინახავთ უფრო ბევრ შანსებს, რომელმაც უნდა მოგიტანოთ ბედნიერება. და ეს არ იქნება თქვათ მატერიალური ბედნიერება, იმიტომ რომ თქვენ დაინახეთ, რომ მატერიალურ ბედნიერებას ისეთი ბედნიერება არ მოაქვს ადამიანისთვის, როგორიც მაგალითად საჭიროა სულიერი მენტალური ბედნიერებისთვის, ხო? სულიერი განვითარებისთვის. აი თქვენ უკვე ისე ვითარდებით, რომ გაფასებთ სულიერ განვითარებას და ეს არის ძალიან კარგი. ნახეთ, შემოქმედი თქვენს მხარეს არის, გაძლევთ ენერგიას იმისათვის, რომ უფრო მეტი გაიგოთ, გასხივოსნდეთ, ასე ვთქვათ, რატომაც არა, დიახაც, გასხივოსნდეთ. გასხივოსნება არის, რა არის, იცით? მენტალურად განვითარება. რაც უფრო მეტად არის ადამიანი მენტალურად განვითარებული, სულიერად განვითარებული, ის უფრო მეტად სხივოსნდება. მისი ბიოველი უფრო მაღალი სიხშირეებით ვიბრირებს, გესმით? და რაც უფრო დაბალ განვითარებული არის ადამიანი მენტალურად, მისი ბიოველი არის დაბალ სიხშირეებზე. და ბიოველიც არის პატარა.
და ნაკლებად არის ესეთი ადამიანი დაცული ნეგატიური შემოტევებისგან, ხოლო რაც უფრო არის სულიერად გაძლიერებული ადამიანი, მენტალურად გაძლიერებული ადამიანი, მისი ბიოველი უფრო ფართოვდება, ძლიერდება და ის უფრო დაცულია აი ესეთი ნეგატიური ადამიანებისგან, ნეგატიური სიტუაციებისგან, ნეგატიური შემოტევებისგან. აი ეს არის ამისი ნიშანი, რომ თქვენ გელოდებათ აი ესეთი რაღაც სულიერი განვითარება. იმდენად დიდ ტკივილს განიცდით თქვენ აი რაღაცა მომხდარის მიმართ, საერთოდ ესეთი პიროვნება ხართ, როგორც ეტყობა, რაღაც განსაცდელს ძალიან განიცდით, რაღაცა ჩავარდნებს მარცხს, თითქოს არ პატიობ თქვენ თავს, რაღაც აი ესეთი თვითკრიტიკული ხართ ძალიან და აი ესეთნაირად ძალიან კარგი, კი ბატონო, რომ ნახეთ, დადგება დრო, რომ თქვენს ცხოვრებას უკანა მოხედავთ და თქვენს თავს ეტყვით, რაც იყო იყო, მე ჩემ თავს პატიობ, ვაცნობიერებ ყველაფერს და ეხლა უკვე ვიცი, როგორ ვიცხოვრო. თქვენ უბრალოდ გაერთობით ამ მოგონებებით, ამ ფიქრებით, რატომ იცით, თქვენ დაინახავთ, რომ იგივე გზაზე, რა გზაც თქვენ გაიარეთ, იგივე გზაზე სხვებმა რომ გაიარეს, ისინი ჩაიძირნენ, მაგრამ თქვენ არა, თქვენ გადარჩით და ეს გახალისებთ. თქვენ ხართ ეს ის ბრძენი ადამიანი, რომელმაც გადაიტანა ბევრი რამე, ამოვიდა ჭაობიდან, შრალი, სუფთა, აცნობიერებს ყველაფერს და აგრძელებს გზას. ეს ხართ თქვენ. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, შემოკარგებოდა, ვისაუბრეთ და თქვენს წინაშე იყო ოშო ძენ ტარო, ჩვენი ბრძენი ტარო. ასეთ თემაზე ვისაუბრეთ და იყო საჯარო გაშლა. ცდილობთ, მაგრამ ამაოდ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამ სიტუაციას? გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააცკაპეთ, მოიწონეთ, დაალაიქეთ. ეს არის ერთგვარი მადლიერება, რომელიც აუცილებლად ჯერ ერთი უნდა ისწავლოთ, მადლიერების გამოხატვა და დააფასოთ ნებისმიერი სიტუაცია, რომელიც სათქვენოდ ხდება. მადლიერება დღევანდელი ჩვენი ტაროს გაშლაც თქვენთვის არის, თქვენი სიფრთხილისთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთაც წერია და მეც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში. Skype-ის მისამართი წერია ვიდეოს ქვემოთ, ვისაც გაწყობთ Skype-ი. Messenger-ში დარეკეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ეს იქნება ურთიერთ თანამშრომლობა ჩემსა და შემკითხველს შორის. თქვენ დაუსვათ შეკითხვებს ტაროს და თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს. მეც ჩავეკითხები, თქვენც ჩაეკითხებით, ჩავეძიებით და მივალთ ჭეშმარიტებამდე, რაღაცა ის სინამდვილემდე, რაც შეიძლება, რისი გაგებაც გნებართ. რომელ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, ამ სიტუაციიდან გახვიდეთ თუ დარჩეთ, ესა თუ ის ადამიანი ერთგულია თუ არა თქვენი და რა შეკითხვებიც გნებავთ. შეკითხვა იმისია, კითხვის ნიშანია, ხო, და იმაზე უნდა იყოს რაღაცა მტკიცებითი ფორმის პასუხი უნდა მიიღოთ, რომ ეს არის ასე ან ისე. კარგით, შემოკარგებო, ასეთნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი საუბარი. მინდა გიწუროთ სული სიმშვიდე, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული, გამრავლება, დაოჯახება, წარმატება, კარიერული წარმატება, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთის მფარველობა ყველას და მეც, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე.